ახალი წელიც მოვიდა ფერად-ფერადი ფერებით. მას ხვდება ჩვენი ქვეყანა პოლიტიკური რყევებით. საქმიანი გარჩევებით, ზოგს რეიტინგი აწუხებს თავისი უკუჩვენებით, ბევრს ფინანსური პრობლემა, ბევრს პრეზიდენტის ქცევები, ბევრს დღემდე შემორჩენილი შევარნაძის მარჩენები. თუ ყველა ერთად დავდგებით, ვიშრომებთ დღე და ღამე, ბატონი კახის არ იყოს, ჩვენც გვეშველება რამე. Rezidenti halks mimartavs. Gind kotsia, gind natsia, Evropa kars dikakuneps, shemodis integratsia. Gaertiande, shevrigdet, jo daukrat nagara dabugi. Akhalzels mekule tsamoval samudareli jabugi, ki? Çalo çalo akhalo, shalva bit gakharos, vay opozitsia shekhederas gavkharo. Panchatursats vergasi, isetkas gakharo. ბატონმა ლევან ბასაძემ დადო ინტერნეტ მიმართვა, თავისი კაბინეტიდან მოსახლეობას მიმართა. დავარსე პარტია, რაობა იმედიერი, რავალ ახალ წელს მენახე ძამრთელი დაბედნიერი. აქუ მიკითხა ვალერი, ჩო კითხვა მაწუხებს რახანი, ჩო ახალი წელი ძველია თვეს, ძველი არი ახალი ვერ გავერკვიე და... იურიდიულად შევხედოთ, ახალი წელი რა არის? ბათქა ბუთკი და სროლები, კანონის ნორმა სად არის? დედა რა სწორი ხარ ვალერი ბიჭო, აკაზე არ მიფიქრია, დედა რა ჭკვიანი ხარ? სროლი ნონსენსი და გამოკითხა ვასაც ვარ შეიძლება. აქ დათო ჭიჭინაძეა ჩვენი სტუდიის სტუმარი. ამ პოლემიკას ნამდვილად ვამჯობინებდი პურვალის ბატონი დავით, კაი გოჭი ჭყინტიბელ კაცობს აცივინა ღომი არ დაკავიძეს, რას ამბობ? ზოგს თვალი დაკაჩული აქ, ზოგსაც ნერვები აშლი, ნახოთ რა სიბზნეს დააფკებს ირაკლი ტაბლიაშვილი. დოვლის, ბაბუის, მილოცვა თქვენ არ გეგონოთ ადვილი, თავარია კონტექსტიდან არ იყოს ამოვარდნილი. მეც გილოცავს საქართველო, ნუ ხარ ასე დარდიანი, შენს მომავალს გადაარჩენს ივანიშვილი და მარგიანი. აუ, რა მაგარი მიცა, გულიდან მომეხსნა დარდი, სუფთა გალაქტიონი ხარ, მე ვიყო რა იბიარდი. ბატონმა გრიშამ გვახარა, სიტყვას გაძლევთო თუნდაც დღეს, სახალხო შეურიგდები ახალჭეჭ ბადრი შუბლაჯეშ, ბადრი შუბლაჯეშ. ბოლო ვარსკვლავებმა ასე გვამცნეს ბედნიერი წელი გველის, მარეხის ეტლით შემოდის ყურცკვიტას და კნოტის წელი. ლევან ბერძენიშვილის წუხს ალბათ ისევ გავსუქდებ. საშობაოდ მოვიდან დუგვარი და ნაზუქები, არ მინდა ვარა ხوار გადავყრიათ. საახალწლო კარნავალზე თუ დაგჭირდა ჯამბაზი, ცხრაჯერ ხუთი აკრიფე და იმ წუთში გაშტომრება ხაბაზი. სადღაც ქართულ ჯიგრულ პონჩი დაგვეკარგა გახარია. ვიცი მარტივად მაგაზი მიავდარდო ბრახანია. გავიგე, გავიგე, შეხედეთ. გირჩის გარეშე ნაძვისკენ ჩათვალეთ, რომ არის ნოლი, ზურაგირჩი ამას გირჩევთ, გამოუშვათ მეტი ბოლი. აუ, ბაზარი არა. აქეთ ბადრი ჯაფარიძე ამბობს, მალე დავდებ ლელოს, თუ მანამდე ამჩემ სესხებს გადაურჩა საქართველო. ზურაბიშვილმა დავითმა სხვაგან კრიბზე ჩემი ფიქრი, კაცო, თოვლის ბაბუს საბაჟოზე ჩამოართვეს მთელი ტვირთი და აკლა ასე ხო არ არის, აკლა დუე გადუკითხავ არ შეიძლება, აკლა რესპუბლიკაები რაღაცა მივიღებ ძოვალ რა, ბუნებრია რაღაც კონფლიქტი რო არ შეგდეს. პატასოქარიშვილმა ერთი სიტყვით მიდოქო, კონფლიქტი თუ აღარ მოჩაპტეს სამუდა და რიყის ქვაო. დია ვოლსკი რაო რა კონფლიქტი არა ქვაო, ახალი წლის ზემია ვერ ხალხს მიულოცე ძმაო. სამეფო არხის დუეზე დაბეჯითებით გეტყვით ერთს, ძველი ანდაზის არ იყოს ფერი ფერსა და მადლი ღმერთს, დაგვედებოდეს სიკეთე და სიყვარულის გზა ფართო. კაი რა სამბობ და კაი რა, კაი რა დათო. ერთობით ვიყოთ გვერდი გვერდ, მხარს მხარი მივცეთ, მკლავს მკლავი, ფილარმონიის წინ გავხსნათ იუმორინას ვარსკვლავი. ბედნიერებას გისურვებთ, დღეგრძელობას და სიყვარულს, სამშობლოს გამთლიანებას და ულევ, ულევ ციხარულს.
გამოიწერეთ Emigrant TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.